Ღარიბაშვილმა da Brekatzem Sakartvelos Garusebis ახალი საკანონმდებლო ინიციატივა დაგვიანონსეს, რომლის მიხედვითაც მოქალაქეობის მინიჭებაზე ცხოვრების 10-წლიანი ცენზის 5 წლამდე ჩამოწევაა გადაწყვეტილი. Რაც სავარაუდოდ პუტინის რეჟიმის ახალი დავალება, რომელსაც მორჩილად ასრულებს ივანიშვილის რუსული მთავრობა. Ჩვენ ამას ერთიანი ძალისხმევით უნდა აღვდგეთ წინ. წინააღმდეგ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის 2012 წლის არჩევნების მშვიდობიანი ცვლილებების სიკეთე ის რომ არ მოგვეწონება და გადავირჩევთ შეუძლებელი გახდება. ღარიბაშვილმა წარმოადგინა ანგარიში, რომლის მიხედვითაც საქართველოში არც კორუფცია, არის გრანდიოზული ეკონომიკური წინსვლა. Რეალურად კი ქვეყანაში არის უმძიმესი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა და ეს არის გამოწვეული არასწორი ეკონომიკური პოლიტიკით, რომელსაც ახორციელებს საქართველოს მთავრობა. ამის ნათელი მაგალითი არის ეროვნული ვალუტის კურსი, რომელიც ფაქტობრივად ღმერთმაც არ იცის რა ნიშნულზე იქნება, ყოველ მეორე დღეს იცვლება და ცხადია ამაზე პასუხისგებელია საქართველოს მთავრობა და ის წარმოდგენილი ანგარიში არ ასახავს იმ რეალობას, რომელიც რეალობაშიც უწევს ჩვენ თანამოქალაქეებს ცხოვრება. Ის რომ ქვეყანაში წვანე შუქი აქვს ანთებული კადიროვის გარემოცვას და ამასთან დაკავშირებით მთავრობა გაიძახის, რომ ეს არის კადიროვის ოპოზიცია, არის იუმორისტული ჟანრი, ვინაიდან ყველამ კარგად იცის მსოფლიოში, რომ კადიროვს ოპოზიცია არ ყავს. Თუ ასეთი არსებობდა, ის ფიზიკურად არის განადგურებული. Შესაბამისად, ამ ყველაფერში მონაწილეობს სახელმწიფო უსაფრთხოების მაღალჩინოსნები და სწორედ ამაზე არის პასუხისგებელი ლილუაშვილი. Ამიტომ ის უნდა მოვიდეს პარლამენტში და კონკრეტულ შეკითხვებს გასცეს პასუხი. Ფაქტობრივად ჩვენი უსაფრთხოების სისტემა არის მორღვეული და ეს არის იმით გამოწვეული, რომ საქართველოს ყავს რუსული მთავრობა.